Իձին այվանի շուլի շեխոդրա մեդիաստան ակցենտա բիդամ թավարիք զամնիլաբի, նսակիտ խեբի մոյքցա մեդիիս խորատղեբիս կեշկ, ռոգորի իգո խոպիլի պրեմիերիս մթավարիք զամնիլաբի, դարապոլիտիկուրի շեպասեպ Համողթա կործխոլշի դա վին մոնացիլ ուբ դա դապերիս պիրեպաշի, վինարիան խելկետեպի չէ էրեղը բուլի ադամիանը բիրոմլբից սպործմենտա ադվոկատիս մեր մոպով է բուլ կատրեպշի չանան, դրահակավ շիրեպտ մատ նացիոնալ ուրմոցրահ Պոլիտպատի մարդա սակմ էպիս գատա խետուսրա մեկանիզմ զմուշավ սակարդոլոս պարլամենտի։ Չայտուլեբա թուարա պոլիտպատի մրի ստատուսի ախլատ գամուլ են իլ գարեմ էպը դկադայի խետեպա թուարա ասոտխմոց դատի պոլիտպատ Սաղամ շուտովիս այս ոցի ոցդահատի է գադացեմիս նախուա ոցի ոցդահատիս վեիսբուկ վերձը չէ գիձլիատ գադացեմիս մոսմենակի էվ եմ ոտխմոցտը տրամեցադա էրձը ռադիոցնովիս այշուալըբիտ մեմ ակացի Բիձին այվանի շուլի շեխոդրա մեդիաստան ակցենտեպիմ թավարիք զամնիլեպիտ է շեպասեպեպի ոտցի-ոտցտա չիրասակիտ խեպի մոյքցա մեդիս խորատգեպիս ծենտր շեպասուխովդա թուարա շեխոդրազը դասմուլի կիտխոպիս ազգադոպիս դակոյթաս պարլամենտիս վիցեսպիկերիս վիատ զիզիկուրի։ Հելի սուպլեպիս միր գանխործիել է բուլի դամ իմ դինարը ինպրաստրոքտորուլի պրոյեկտեպիս համումալու գեգմը բիտա շեպասեպեպի ոտցի-ոտցդահաչի չվեն շեկիտխոպս ռեգիոնուլի Կործխելիս ինձիդենտի սակմեշի բրալդեպուլի սպործմենևիս ադվոկատի պրոկուրատուրը սախալիմ տկից է բուլեպեպիտ մի մարդավ զուրաբը բելթածի ամբոպսրում միս միր գամոք հեղնեպուլ վիդեո մասալաշի չանսրոգոր ուստորդը բ Իկ հետ գաս չեմ իդացուք էշ խոպի գեգեշի ձեր, ումելից հարիսամ վիտարեպաշի, այամիս խելկետեմ իսկոշ, այինախետ գեգեշի ձեր ստիլով սեխարոց աարդված ես խելկետի։ Ադվոկատիս մտկիցեպիտ սոպլ կործխելիս ինցիդենտիս ամսախոր կադրեպշիմ կապիոտ չանցրոմ, միսի դացույս կեշիմ խոպս Վլադիմեր գեգեշիձս խելկեց սուրդ համեն։ Սակարդոլոս նակրեպիս ծեուրի բերցնուլ հրոմավուլի ստիլիտ Ամ չանաց էրսի նատլադ չանս թու ռոգոր սցեմ են խելկետ էպիս գամող ենեպիտ կարտուլիոցն էպիս ակտիվիստ էպս, կերձոտ սպորձմեն էպս, հոմլեպիս դղես բրալդեպուլ էպի արյան սիսկլիս ամարդլի սակմեզ է, խուլիգնովիս բրալդեպիտ, Հոգոր սեմս ռամդենի մեպ իրի, խելկետ էպիտ, գամետ էպիտ։ Այյ ես պիրոնեբա աչանի է։ Կարտուլի ոտնեպիս մխարդամ չերի մերի շենգելայի է, ռոմելից կործխելի սավբնո կոմիսիիս ծևրի իղո։ Ամբոպսրոմ գեգեշ Շենգելայի աստքմիտ խելկետից չէ երաղ է բուլի ճանիա, էրդից լիսցին գադաղ է բուլ կադրեպշից պեկուրիրեպս։ Ես զուգդիչի անին ադարեիշույլիս օպիստան, որյատաս տխութմետից լիս տխութմետ մարձ։ Կարտուլի
აქტიურად როგორც აქ ცდილობს პროვოკაციას, ზუსტად იგივე სიტუაცია ხდება იქაც, სადაც კადრები არის მათ მიერ ერთ-ერთ სოფლში დამზადებული ხელკეტები, რომელიც სწორედ მათ გამოიყენეს 2015 წელს და არც არანაირი პრობლემა არ იქნებოდა მათთვის კორცხელში მსგავსი ქმედება განემეორებინათ. თენგო ჭანია ადასტურებს, რომ კორცხელის ინციდენტის დროს ხელკეტი გამოიყენა, თუმცა მისი თქმით ხელკეტები წინასწარ არ წაუღიათ და მის ხელში შემთხვევით აღმოჩნდა. ჭანიას განცხადებით ხელკეტით თავს იცავდა როგორც კორცხელში, ისე 2015 წელს ანი ნადარეიშვილის ოფისში მომხდარი ინციდენტისას. ადასტურებს, რომ 2012 წლამდე თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციაში მუშაობდა. წინასწარ ქონდა მობილიზებული ეს ხელკეტები, ვინც ამოღებული ქონდა თავი, საიდან აღმოჩნდა? არაფერი. ან საიდან აღმოჩნდა იქ იმათ ხელში ეს ხელკეტები? თავიდან აბოდა ეს სოფელია და სოფელში მან რაღაცა ეგეთ ჩხუბში, ეგეთ რაღაცაში ვიღაცა რაღაცას იპოვის, დაინახავს ან ჯოხს ან რაღაცას. ეს ქალაქი ხო არა, ახლა იმაში ხარ ცხოვრობდა ვიღაცა, მე თავის დაცვის მიზნით აიღო ალბათ, რომ კლავენ კაზა აიღებდა. თქვენ ეს ხელში ესე შემთხვევით აღმოჩნდა? შემთხვევით, სრულიად შემთხვევით. მე ვიცავდი თავში. ანი ნადარეიშვილის ოფისში. თქვა და იქაც კადრებში თქვენს მოჩახართ იგივე ხელკეტებით. ამიტომ გაჩნდა ეჭვები, რომ წინასწარ ხომ არის იყო ეს ხელკეტები, წინასწარ ხომ არის მზადდებოდით ამ დაპირისპირებისთვის? არავითარ შემთხვევაში რა, ეს ჩვენ ვიყავით სულ მაშინაც იმ ოფისში რა, რომ მოწვიდნენ მაშინაც, აი კადრები ამოიღეთ, კადრებს ნახავთ მანქანებიდან როგორ იღებენ, ზოგი სკამეიკის იმას, ზოგი ხელჯო, ზოგი ნუ ნებისმიერ რა კადრში უყურეთ და ნახავთ სად რა მობილიზაცია, რის ჯოხი, რა ჯოხი. მაშინაც შემთხვევით აღმოჩნდა ეს ხელკეტი თქვენ? მაშინაც ესეც კორცხელის ინციდენტის კადრებია, სადაც სპორტსმენები ნიკა მელიას ინტრიგანს უწოდებენ და მის თანხლებ პირს ხელის გაწევისაკენ მოუწოდებენ. ბიძინა ივანიშვილმა კორცხელის ინციდენტს ნაციონალების მიერ კარგად დაგეგმილი და ორგანიზებული უწოდა, თუმცა განაცხადა, რომ ქართული ოცნების წევრები პროვოკაციას არ უნდა წამოგებოდნენ. ეს იყო სირცხვილი იქ რაც მოხდა და რა თქმა უნდა ძირითადი პასუხისმგებლობა ეკისრება მთავრობას. მე ვიცანმეპარება, რომ ეს პროვოკაცია კარგად დაგეგმილი იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ, მაგრამ ეს არაფრის გამართლების საფუძველი არ გახლავთ. ეს არაფრით არ ამსუბუქებს იმას, რაც მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად დარწმუნებული ვარ და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, რომ ეს პროვოკაცია კარგად დადგმული და ორგანიზებული იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, არაფრით არ ამართლებს მართველი გუნდის ქმედებას და არაფრით არ ამართლებს იმას, რაც იქ მოხდა. ყველაფერი უნდა გაკეთდეს მომავალში, რომ არც ერთ შემთხვევაში არანაირ პროვოკაციას არ წამოეგოდინა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებას შეფასებები მოყვა ნაციონალურ მოძრაობაში. ათეოლოგი ზონდერის ჩაყვანა ნიშნავდა იმას, რომ იქ ფაქტიკულად მოხდებოდა თავდასხმა და მოხდა კიდევაც თავდასხმა. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ მათი მხარდამჭერების კორცხელში ჩაყვანის მიზეზი ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილი პროვოკაცია იყო. ჩვენ გვქონდა წინასწარ ინფორმაცია, რომ ნაციონალური მოძრაობა გეგმავდა თავისი ეგრეთ წოდებული ზონდერების მობილიზებას. ჩვენი ამოცანა, აქტივისტების მობილიზაციის ამოცანა მდგომარეობდა იმაში, რომ პრევენცია მომხდარიყო, არ მომხდარიყო ჩვენი მხარდამჭერების დაშინება და მაქსიმალურად თავიდან აცილებულიყო ექსცესებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით ადვოკატი მიერ მიწოდებულ ვიდეო მასალას შეისწავლიან და თუ სხვა პირების პასუხისმგებლობის საკითხიც გამოიკვეთება, შესაბამის სამართლებრივ ზომებს მიიღებენ. მანამდე კი ნოშრევან წურწუმიას, გიორგი გიგაურს, გიორგი გოგიძეს, კობა ტყეშელაშვილს და გრიგოლ ტყემალაძეს 7000 ლარიანი გირაო შეეფარდათ. მათგან განსხვავებით ვლადიმერ გეგეშიძეს მოსამართლემ გირაოს თანხად 10000 ლარი განუსაზღვრა. გეგეშიძეს ჯგუფურად ჩადენილი ხულიგნობის გარდა ბრალი ხელკეტის გამოყენებაში წედება. 200 ნახევრიანი შეხვედრა ჟურნალისტებთან და პასუხები მედიამ დღეს საშუალება მომცა ბოლომდე გავხსნილიყავი. მოგვიანებით ასე შეაფასა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტებთან შეხვედრა. ექსპრემიერი ქართული ოცნების მხარდასაჭერა წინასაარჩევნო კამპანიაში ერთვება და დაგეგმილ შეხვედრებს აანონსებს. მანამდე კი რას ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი კორცხელში მომხდარ ინციდენტზე, რუსთაველის საქმეზე, საქართველოს პრემიერ-მინისტრზე და რატომ ფიქრობს, რომ ავტორიტარიზმის დაბრუნების რისკი არსებობს? ყოფილ პრემიერთან შეხვედრას მიშა ფეიქრიშვილი ესწრებოდა, დეტალებს კი უკვე პირდაპირ ეთერში
გაგაცნობთ. მიშა, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, პირველი განცხადება და თავდაპირველად დღევანდელი პრესკონფერენციის დაწყებისას ბიძინა ივანიშვილმა პირველი განცხადება გააკეთა სწორედ კორცხელში განვითარებულ მოვლენებზე, რა საკითხითაც დაიწყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. კორცხელში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ექსპრემიერი აცხადებს, რომ მას აქვს ინფორმაცია, რომ საპარლამენტო უმცირესობის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან წინასწარ იგეგმებოდა აღნიშნული ინციდენტი, შესაბამისად ვერ მოხდა აღნიშნული ინციდენტის აღკვეთა და ამ კუთხით მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა ეკისრება სწორედ ხელისუფლებას. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ ასეთი ტიპის პრეცედენტი აღარ უნდა გამეორდეს უკვე 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე შემოდგომაზე, როდესაც უკვე საარჩევნო უბნების სხვა მასშტაბი იქნება ქვეყანაში წარმოდგენილი. მოუწოდებს ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას, რომ სიფრთხილით და დიდი პასუხისმგებლობით მოეკიდონ მიმდინარე პროცესი იმისთვის, რომ საარჩევნო გარემო და საარჩევნო პროცესი არ დაზარალდეს. ერთი პლუსი შეიძლება კონდეს ამას, რომ დასკვნები გააკეთონ, პრევენციები გააკეთონ და მეტი აღარ განმეორდეს. ყველაფერი უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, ყველაფერი უნდა გააკეთოს მართველმა გუნდორ, რომ მსგავსი აღარ განმეორდეს. ეს იყო სირცხვილი. თუ ანალიზის, თქვათ, მაინც მოახერხეთ მოკლე ანალიზის გაკეთებას, რა თქმა უნდა, მე ეჩვიც არ მეპარებარ, ეს პროვოკაცია კარგად დაგიგმილი იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ და კადრებიც ნახე. იმასაც ისიც კარგად შევამჩნიე, როგორ მოსონდა ბოგერიას, როცა წამოდგა ფეხზე და სიჩუმეს, რომ შედეგი მიიღო, მას იქვე ეტყობოდა, მაგრამ ეს არაფრის გამართლების საფუძველი არ გახლავთ. ეს არაფრით არ ამსუბუქებს იმას, რაც მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად დარწმუნებული ვარ და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, ეს პროვოკაცია კარგად დადგმული და ორგანიზებული იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, არაფრით არ ამართლებს მართველი გუნდის ქმედებას და არაფრით არ ამართლებს იმას, რაც იქ მოხდა. ყველაფერი უნდა გაკეთდეს მომავალში, რომ არც ერთ შემთხვევაში არანაირ პროვოკაციას არ წამოვეგოთ. ჟურნალისტებთან შემდგარ დღევანდელ შეხვედრაზე მნიშვნელოვანი დრო დაეთმო რუსთავიორის საქმეს. ამ კუთხით ბიძინა ივანიშვილს აქვს თავისი მოსაზრება. ექსპრემიერი აღნიშნავს, რომ არჩევნებამდე ტელეკომპანია რუსთავი ორში მენეჯმენტის შეცვლა გამოიწვევს გარკვეული ტიპის კითხვის ნიშნებს ქვეყნის გარეთ. შესაბამისად ბიძინა ივანიშვილმა დღეს პირველად საჯაროდ გააკეთა შეთავაზება იმ მფლობელების და მესაკუთრეების მიმართ, რომლებიც დავობენ სასამართლოში, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი სასამართლო პროცესი კიბერხალვაში სასარგებლოდ დასრულდება, ივანიშვილი მზად არის ანაზღაუროს ყველა ის ზარალი, რომელიც შესაძლოა მიადგეს მას იმის სანაცვლოდ, რომ არჩევნებამდე რუსთავიორში მენეჯმენტი არ შეიცვალოს. როგორ უნდა დამთავრდეს, მე სასამართლოს ვერ მივანიშნებ, თქვენგან განსხვავებით მე არ მყოფნის ესეთი სიტუაციაში, რომ სასამართლოს მივანიშნო, როდეს რა უნდა დამთავროს. ის რომ არჩევნების დაწყებამდე დარჩენილია 3-4 თვე და შეიძლება შეიცვალოს ტელევიზიის მენეჯმენტი, დაწყებული გვარამიადან და იმის ქვემოთ, არ არის სასურველი რამე, თუ ამას პირველ რიგში ევროპასა და ამერიკაში ვერავინ სწორად ვერ გაიგებს. და მე ამას აბსოლუტურად ვეთანხმები. და მე პარალელურად მინდა, რომ ელჩის წერილზეც გავაკეთო რეაქცია, რამე თუ ბევრი გამონათქვამი არ მომეწონა ამ წერილთან მემართებაში. ამერიკა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და ეს კაცი აფასებს თავისი გადმოსახედიდან და საკუთარი ქვეყანა მოყავს პირველ რიგში ანალიზისტვის. რომ ეს მოხდეს ამერიკაში, მოხდება ესეთი რამ, რომ ქუჩები გაივსება ხალხით და ალბათ საქართველოსშიც იგივე შეიძლება განმეორდეს. აი აქ გუშინაც ქონდა ჩვენ პოლემიკა და რაღაცებში არ ვეთანხმები, მაგრამ პოზიცია მისი აბსოლუტურად გასაზიარებელია. მისასალმებელიც არის და იკითხება მხოლოდ ერთი რამ, რომ მას ძალიან სურს, რომ ჩვენი ქვეყანა სწორი მიმართულებით განვითარდეს. მე პირადად გარანტად დაუდგებოდი ხალვაში იქნებოდა თუ დვალი თუ ორივე ერთად. აღებული რომ და ვთხოვდი, აი პირველად საჯაროდ ვიტყოდი, რომ ვთხოვდი და გარანტად ფინანსურად თუ რამე ზარალს ნახავენ, პირადად ავანაზაურებდი, რომ თუ მოხდა, რომ სასამართლო დასრულდა უფრო ადრე და დასრულდა მათ სასარგებლოდ, არ შეეხონ გვარამიას და არ შეეხონ მენეჯმენტს. და საფასურად აი რაც ჩემგან მოითხოვნენ, რაც უნდათ, ოღონდაც ეგ სალაპარაკო არ დაგიტოვონ თქვენ. რუსთავი ორი დღეს ყველაზე კარგი ინსტრუმენტია იმისათვის, რომ ქართულ მოცნებამ მაქსიმალური შედეგი მიიღოს არჩევნებში. წერილში გაკეთებული მინიშნებების შემდეგ ბიძინა ივანიშვილი დღეს საუბრობს მოქმედ პრემიერ-მინისტრზე, გიორგი კვირიკაშვილს უწოდებს ერთ-ერთ სასურველ და ყველაზე საუკეთესო ლიდერს ქართული ოცნების. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ გიორგი კვირიკაშვილი არის მთავრობის ის ლიდერი, პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ნებისმიერი დასავლური განვითარებული ქვეყანა ისურვებდა. თქვენ ხართ დღეს აი ნუ საოცნებო პრემიერ-მინისტრი. საოცნებო ლიდერი ხავს. ვერიგაშვილი სახით მე სულ არ ვაკნინებ ღარიბაშვილს. დღევანდელზე საუბრობ, მასე უნდა გავაკეთოთ
სორება და კარგი გუნდი ყავს და საზოგადოება მინდა რომ ეს გააცნობიეროს, გააცნობიეროს. კაცი რომელსაც აი წესიერების კომპლექსი აქვს, რომ არაფერი შეეშალოს. ესეთი კაცი მართავს დღეს თავრობას და გაიხსენეთ რა ხდებოდა მაშინ, რას გიშვებოდნენ. ეხლა ეს შედარებაც აღარ ჭირდება კვირიკაშვილს, რა თქმა უნდა აღარ ჭირდება ეს შედარება და უხეში გადასვლა გავაკეთე. ეს კაცი ნებისმიერ ქვეყანასთვის სანატრელი პრემიერ-მინისტრი იქნებოდა. ისეთი პრემიერ-მინისტრი ხავს დღეს საქართველოს. ნებისმიერ ყველაზე განვითარებულ ქვეყნასთვის იქნებოდა სანატრელი. დიდებულობა ნინო ჟიჟი. სოდნითაც, ერიდიციითაც და წესიერებითაც. კიდევ ერთი საკითხი, რომლის შესახებაც დღეს ექსპრემიერი საუბრობდა ჟურნალისტებთან შეხვედრისას, იყო ავტორიტარიზმის დაბრუნების რისკი და საშიშროება. ამის შესახებ ბიძინა ივანიშვილი ცოტა ხნის წინ მის მიერ გამოქვეყნებულ ღია მიმართვაშიც მიუთითებდა, თუმცა დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ღარიბი ეკონომიკის ქვეყნის პირობებში არ არის გამორიცხული, რომ საზოგადოების ყურადღების მიქცევა მოხდეს პოპულისტური ლოზუნგების მიმართ, მიმართვების მიმართ. შესაბამისად, ეს ქმნის რისკს, რომ ხელისუფლებაში დაბრუნდნენ ან მოახდინონ თქვა დაბრუნება ისეთი ტიპის პოლიტიკურ მოწალებმა, რომლებმაც შესაძლოა ქვეყანა ავტორიტარიზმისკენ წაიყვანონ. ის სტილი მართლობის, რაც გახლდათ სააკაშვილის, რომ მედია როგორც იყო თქვა მონოპოლიზირებული, ვირტუალურ სამყაროს გვეხატავდნენ ყველა ტელევიზიიდან, ხან სახურებიდან გვესაუბრებოდა, ხან მღვიმეებიდან გვესაუბრებოდა, გვეხატავდა როგორ კარგად მიდის და აღწერდა სიტუაციას, რომ საოცარი აღშენებლობა მიდის, ნაცვლად იმისა, რომ რეგიონთან გაეკეთებია ელემენტარული შედარება ეკონომიკური წარმატებების ხრივ, რაშიც არასდროს პირველები არ ყოფილვართ ჩვენ მათი მართლობის დროს, ამ დროს ჩვენი სისტემით ჩვენ რეგიონში პირველები ვართ, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონალური პრობლემებია, დავით აღმაშენებელს ედრებოდა. წარმოგიდგენიათ, ახლა როგორ თავხედობა უკაცრავად. და იმ ფონზე, რომ იგივე ნაციონალური მოძრაობა ყველაზე კარგად სარგებლობს დღევანდელი სიტყვის თავისუფლებით. პირველი ეტაპი დაიძაბნენ, პირველი თვეები, რომ ეშინოდა მსგავსი არაფერი მომხდარიყო და ძალიან თავშეგრძნობები დადიოდნენ. კარგად ჩანდეს პარლამენტში აღმიწერეს. წყლის დასალევად ვერ ამოდიოდნენ ზემოთ. ეხლა ჩვენ აღარ გუშვებენო. ისეთ შეშინებულები იყვნენ. ეხლა რომ ნახეს და გააცნობიერეს, რომ თუ ყველას ყველაფერს უფლება აქვს, ყველაზე კარგად ესენი სარგებლობენ სწორედ, მაგრამ მართული მედია სიცრუეს აფრქვეს ყოველდღიურად. ძალიან დიდია თქვათ ხიბლი იმისა, რომ გაჭირებული კაცი მიდის საღამოს სახლში, თქვათ მაცივარი ნახევრად სარიელია თუ სარიელი არა, შემოსავლე სამუშაო აქვს ისეთი, რომ ძალიან მცირე შემოსავალი აქვს, და ამ დროს მას დემოკრატიულ ღირებულებებზე ესაუბრები, ძალიან ძნელია რომ ეს მიიღოს. მე ძალიან კარგი, ძალიან ძნელი მისაღებია, რომ რაღაც უფლებებზე ელაპარაკო, რომ ელემენტარული უფლება არ გააჩინო, რომ წავიდეს სამსახურში და ოჯახი ღირსეულად არჩინოს. მაგრამ ახლა ამას ეს რო კვირიკაშვილს მივაწეროთ და მეუბრალოთ ანდღევალდი მთავრობას და დაუწყოთ მას ჭიდაობა, სხვათაშორის ვისაც არ მოეწყინება დღეს ნებისმიერ ბრუნვაში აკრიტიკებენ და ლანძღავენ კიდეც, და ძალიან ბევრი მთავრობის წევრი ხათრით არის იქ შერჩენილი, რომ იცოდეთ და მხოლოდ იმ ენთუზიაზმით, რომ საკუთარ ქვეყანას დაეხმაროს. ასე შეგვიძლია მივანგრიოთ ეს ყველაფერი და წავიდეთ ისევ ახალ მოჯადოებულ წრეს დაუბრუნდეთ, რომ წარმოვიდგინოთ მოდელი, რომ მათ მოეგოთ არჩევნები და დარჩენილიყო. დღეს ყველაფერს იქნებოდა ეკონომიკური და ამაზეც შემიძლია ცალკე გადასმა გავაკეთო და ვესაუბრო სპეციალისტებს. იმ მოდელით, რომ გაგრძელებულიყო მართლობა, როგორიცაც იმართებოდა ქვეყანა, დღეს პენსიები აღარ დარიგდებოდა. ელემენტარულ ხელფასებს აღარ გადაუხდიდნენ საჯარო მოხელეებსაც კი. აი ამაზე შემიძლია ვესაუბრო სპეციალისტებს, რამდენიც გნებავთ. ექსპრემიერი დღეს საუბრობდა ასევე ქართული ოცნების საარჩევნო შანსებზეც. ბიძინა ივანიშვილს მიაჩნია, რომ ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებზე დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს, რაც ეხება ნაციონალურ მოძრაობას, მას ბარიერის გადალახვის პრობლემაც ექნება. შეიძლება ითქვას, რომ დღეიდან ბიძინა ივანიშვილი კი ოფიციალურად და მეტი სიხშირით გამოჩნდება ტელეეკრანებზე, როგორც ის აცხადებს, ის ქართული ოცნების მხარდასაჭერ კამპანიაში ერთვება, ზუსტად ერთ კვირაში. ივანიშვილს დაგეგმილი აქვს შეხვედრა ორი მედიისა და ინტერნეტ გამოცემების წარმომადგენლებთან, უახლოეს მომავალში ასევე დაგეგმილია შეხვედრა ეკონომიკის სპეციალისტებთან, სადაც დღეს ბიძინა ივანიშვილმა ღიად გააკეთა მიმართვა, რომ ყველა დაინტერესებულ მხარეს შეუძლია ჩაერთოს დისკუსიაში და საინტერესო წინადადებები იქნას მიწოდებული. გმადლობთ პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა. გულწრფელი და დინამიური ასეთია მართველი გუნდის შეფასება ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს შემდეგ. არა ფორმალური მართველობის კიდევ ერთი დემონსტრირება, ეს უკვე ოპოზიციის კომენტარებია. რა გამოხმაურება მოხდა პარლამენტში იმ განცხადებებს, რომელიც ყოფილმა პრემიერმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას გააკეთა? ანა ბროლაძე გაგაცნობთ. ანა, მოგესალმებით და გისმენთ. საღამო მშვიდობისა. ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ უსაუბრია ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობაზე და მან უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმ გაჭირვებაზე, რომელიც საქართველოშია. ასეთია ნაციონალური მოძრაობა.
მუშაობის შეფასება. თავისუფალი დემოკრატები და პატა ბურჯულაძის პარტიის წევრები კი ამბობენ, რომ დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ მთავრობის საქმიანობაზე ყოფილ პრემიერს დიდი გავლენა აქვს. გირჩი ეხმაურება კორცხელთან დაკავშირებით ივანიშვილის იმ პოზიციას, რომ პასუხისმგებლობა მომხდარზე ეკისრება ხელისუფლებას. ეროვნულ ფორუმში კი ეხსენებენ შეხვედრას, რომელზეც თავად ბიზინა ივანიშვილმაც ისაუბრა. ინტერვიუს დროს ეროვნული ფორუმი ურჩევდა კოალიციის დამფუძნებელს, რომ არ ჩარეულიყო პროცესებში და არ ყოფილიყო ერთი კონკრეტული პარტიის მხარდამჭერი. რესპუბლიკელები კი ინტერვიუს შეფასებისას ხაზს უსვამენ, რომ ბიზინა ივანიშვილმა მხოლოდ ორი პარტია ახსენა: ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. თავით ბერძენიშვილის განცხადებით, ნაციონალური მოძრაობა არის წარსული, ქართული ოცნება აწყო, მომავალი კი დეპუტატის თქმით უფრო მრავალფეროვანი იქნება, რადგან მომავალი მოწვევის პარლამენტში ბერძენიშვილის პროგნოზით 6-7 პარტია იქნება წარმოდგენილი. ბევრჯერ ახსენა ნაციონალურ მოძრაობას, ბევრჯერ ახსენა მისი პარტია ქართული ოცნება, სხვა პარტიების ხსენებას ის გაურბის. ყოველგვარი მცდელობა ყოფილი ლიდერების მხრიდან ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის, რომ ორ ფერში ჩატიონ ქართული პოლიტიკა, ესეთი ქონია აღორძინება მოქალაქეთა კავშირი, შევარდნაძე, აბაშიძე, მე პირდაპირ ანალოგიებს კი არ ვალებ, მაგრამ ქართული პოლიტიკა დღეს არის გაცილებით წინ და გაცილებით მრავალფეროვანი, ვიდრე ეს იყო ადრე. კახა შარტავა მას ურჩია, რომ მას როგორც პოლიტიკური პროცესის ლიდერს, გამარჯვებული პროცესის ლიდერს, და თქვენ ხვდებით, რომ ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი გამარჯვება მოვიპოვეთ 2012 წლის არჩევნებში, უარი ეთქვა დაბრუნებულიყო პოლიტიკაში, როგორც ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის მხარდამჭერი და მხარე. და მე როგორც ხედავ ქართულ ოცნებას, მისი მხარდაჭერა სჭირდება, რაც ნიშნავს იმას, რომ მას უფრო ხშირად ვიხილავთ, როგორც პოლიტიკურ მხარდამჭერს ქართული ოცნებას. ერთი რა ფაქტია, რომ ბატონი ივანიშვილის როლი და მნიშვნელობა ამ ხელისუფლების არის ძალიან დიდი, ისე არაფორმალური მართველობა სახეზე გვაქვს, მე მგონი ახლა დღეს კიდევ ამ ინტერვიუთი ყველაფერი დასტურდება, იმიტომ რომ ის არის მთავარი წამყვანი პერსონა ქართული ოცნებისა, იმიტომ რომ მის გარეშე ქართული ოცნებას არანაირი წარმატება არ აქვს, ეს მანაც აღიარა და ესეც ხედავს, მე მგონი თვითონ ქართული ოცნებას. ჩვენი გაკრიტიკება ყველაზე ნაკლები პრობლემაა. ყველაზე დიდი პრობლემაა ის, რომ ივანიშვილი კვლავ აპირისპირებს საზოგადოებას, მას უნდა დაპირისპირება შეიტანოს საზოგადოებაში. ის საერთოდ არ საუბრობს ეკონომიკურ პრობლემებზე, იმ პრობლემებზე, რაც არის შედეგი მისი არაფორმალური მართველობის და მან დაადასტურა, რომ ყველა წვრილმან საკითხზე მთავრობა კონსულტაციას კი არიღებს, მისგან იღებს დავალებას. ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველოს მართავს ბატონი, არაფორმალური მართველი და ის უკვე არის გამოუვალ მდგომარეობაში. თავს იმართლებს და ცდილობს დაიძრინოს თავი პასუხისმგებლობისგან, რომელიც მას საქართველოს მოსახლეობამ დააკისრა. გამოიძრინოს თავი იმ რეალობიდან, იმ სამწუხარო რეალობიდან, რომელიც არის ქვეყანაში. როდესაც ივანიშვილი საუბრობს სამართლიანობაზე, არ უნდა დაგვაიწყოს, რომ მურუსიძე არის მოსამართლე. როდესაც ის საუბრობს სიტყვის თავისუფლებაზე და საქართველოს დასავლეთის ქვეყნებს ადარებს, არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ ამ წუთში მიმდინარეობს რუსთავი ორის პროცესი. სამწუხარო არის ის, რომ ეკონომიკაზე კითხები მაინც და მაინც არისო ბევრი, თუმცა ხარდია მისასამებელია, რომ ჩემი წერილი წაუკითხა და რაღაცებზე კომენტარი გააკეთა. ნუ მე ასეც გააკეთა კომენტარი, იმაზეც საცხად შემიძლია თქვა, იქნება ეს რუსული ბაზარი, იქნება სოფლის მეურნეობა, ყველა სიტყვაზე და ყველა ციფრზე, რომელიც ჩემ წერილში შემოყვანა, ხარდია პასუხსოლი. კორცხთან დაკავშირებით ჩემი სწორი შეფასება ქონდა, ის რომ მსგავსი რაღაცები აღარ უნდა ხდებოდეს ქვეყანაში, ეს და ის რომ ეს არის თავიდანვე თავის პასუხისმგებლობა, მაგრამ ეს არის მისი მთავრობა და ამ ზოგადად განცხადებები არ შეიძლება, მას ჭირდება ის, რომ ეს რაღაცებს თავრობა არ აკეთებდეს და კორცხელის ინციდენტი თავიდანვე თავის ინსპირირებული იყო ის კუნთმაგარი ხალხი თავის დარგაჩენილა, თავრობამ ჩაიყვანა. კორცხელში განვითარებულ მოვლენებზე ყოფილი პრემიერის განცხადებას, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილი პროვოკაციის მიუხედავად პასუხისმგებლობა მომხდარზე მაინც ხელისუფლებას ეკისრება, სრულად იზიარებენ საპარლამენტო უმრავლესობაში და ამბობენ, რომ საპარლამენტო არჩევნების წინ მსგავსი შემთხვევა აღარ უნდა განმეორდეს. ეს შეფასება კორცხელთა მიმართებაში არის ადეკვატური და სამართლიანი. ადეკვატური, იმიტომ რომ პროვოკაცია მოაწყეს ვიღაცა მიძალა და ორივე შემთხვევაში მისი აკვეთის ვალდებულება აქვს მთავრობას, ანუ ხელისუფლებას. აქედან გამომდინარე, მე პირველივე წამს მივეციე შეფასება ბატონ ბიზნეს განცხადებას, რომ ეს იყო სამართლიანი და ადეკვატური შეფასება. იმიტომ რომ პროვოკაცია მოაწყეს და მე ამას მოყვა ძალადობა, შედეგად პროვოკაციაზე ხელისუფლება პასუხისმგებელი და იმის შედეგებზე. როდესაც პროვოკაციასთან, აშკარა პროვოკაციასთან გაქვს საქმე, გაცილებით მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინო, მე თვითონ ნაციონალური მოძრაობა
არის ექსპერტი აი ესეთი ვითარებების შექმნის. ასე რომ მე ვფიქრობ ეს გადაცდომა იქნება სამაგალითო იმისათვის, რომ მომავალში აღარ განმეორდეს. ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს მიმართ ოპოზიციის შეფასება კრიტიკული იყო, მართველი გუნდისთვის კი შეხვედრა მედიასთან გულწრფელად და დინამიურად წარიმართა. მადლობა, ეს ანა ბროლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Რუსავიური საქმის განხილვა სააპელაციო სასამართლოში დასრულდა. მხარეები მოსამართლეთა კოლეგიის გადაწყვეტილებას ელოდებიან. სხდომა დღესაც ხმაურის ფონზე წარიმართა. სააპელაციოში გამართულ სხდომას კვლავ ვერ დაესწრნენ რუსავიურის გენერალური დირექტორი და ადვოკატები. დეტალები რეზი ხუციშვილის რეპორტაჟში. შეგანდომობაზე სრულად ვამბობთ ვარჩვენ სააპელაციო საჩივარს. ტელეკომპანია რუსთავიორის საქმის განხილვა კიბერხალვაშის ადვოკატის შუამდგომლობით დაიწყო. ადვოკატმა სააპელაციო საჩივარზე უარი განაცხადა, რაც იმას ნიშნავდა, რომ კიბერხალვაში რუსთავიორთან აღარც საავტორო უფლებებზე დაობდა და არც ლოგოზე. ამ საჩივარზე უარის თქმით ტელეკომპანია რუსთავიორი როგორც მხარე პროცესიდან მოიხსნა. სწორედ და მიზეზით სხდომაზე აღარ დაუშვეს რუსთავიორის ადვოკატები თანთა მურადაშვილი და დიმიტრი საძაგლიშვილი. სხდომას ვერ დაესწრო გაძევებული ნიკა გვარამიაც. რუსთავიორის იურისტები პაატა სალიას სასამართლოსთან შეთანხმებულ მოქმედებაში ადანაშაულებენ. კიბერხალვაშის მხარე და სასამართლო ერთად დასხდნენ და მოიფიქრეს, რომ აუცილებლად რაღაცა ღონე იყო მოსაფიქრებელი, რომლითაც რაღაცა ხერხი იყო მოსაფიქრებელი, რომლითაც არ მოგვეცემოდა არც ჩვენ და არც ნიკა გვარამია სასამართლოს ხდომაში მონაწილეობის მიღება და ძალიან პატარა ტრიუკი ჩაატარეს, ძალიან მოარი თქვა საკუთარ სააპელაციო საჩივარზე რუსთავიორთან მიმართებაში. ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე თავისთავად ცხადია, ველოდებით საკონსტიტუციო სასამართლოსაც ამ კოლეგიამ რაც არ უნდა ქნას, თუ ჩვენი სარჩელები საკონსტიტუციო სასამართლოში დაკმაყოფილდა წერონ და იკითხონ ეს ყველაფერი დარჩებათ უკან. ვინაიდან თავს არ გრძნობდი დარწმუნებულად ამ ნაწილში, მე როგორც ადვოკატი ჩემ კლიენტს ურჩევდი, რომ ეს არ იყო ის ნაწილი, სადაც ჩვენ შეიძლება წარმატება ქონოდა. ამას მე თავიდანვე ვეუბნებოდი პრინციპში პირველ ინსტანციას, მას შემდეგ რა მტკიცებულობების მოპოვება ვერ შემძლეთ და აქედან გამომდინარე მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება. ხმაური კი დღევანდელ სხდომაზე რუსთავიორის ადვოკატების არ შეშვებას მოჰყვა. კამათი ძმები ყარამანაშვილების ადვოკატ ზაზა ბიბილაშვილსა და მოსამართლთა კოლეგიას შორის ადვოკატის 500 ლარი დაჯარიმები დასრულდა. პროცესზე ტელეკომპანია საქართველოს ადვოკატების დაჯარიმდნენ. ამ გადაწყვეტილებების დარბაში პროტესტი მოჰყვა და სხდომა როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებმა, ასევე რუსთავიორის მხარდამჭერებმა დატოვეს. ეს არის სასამართლო, რომელსაც აღარ ჭირდება აღარც ადვოკატი, აღარც ხარე, ეს თავად არის სინქრონიზირებული ბიძინა ივანიშვილთან და მის ხმას ახმოვანებს. მეტის აქ არაფერი აღარ არის დარჩენილი. ჩვენ რა თქმა უნდა გამოვედით ამ სხდომათა დარბაზიდან, რადგან არ გვინდა ამ დარე ხარისთვის ბელეტრისტიკას დავესწროთ და ასე თუ ისე მსმენელის როლი მაინც შევასრულოთ დღევანდელ პროცესში. ტელეკომპანია საქართველოს იურისტები და ძმები ყარამანაშვილების ადვოკატი სააპელაციო სასამართლოსგან მოითხოვდნენ, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ მტკიცებულება დაშვებული ფინანსური დოკუმენტაცია არ ეცნოთ. ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია, ამას მართსაჯულებასთან საერთო არაფერი არ გააჩნია. ჩვენ მხარეს ნახევარი ადვოკატები გააძევეს, დანარჩენს მიკროფონებს გვირთავდნენ, მოსამართლეები სვამდნენ სრულად არარელევანტურ კითხვებს. რეალური მიზანი ამ მიმდინარე ასე ვთქვათ, შეფუთვა ამ სამართლებრივი შეფუთვის ასე ვთქვათ, რეალური შინაარსი მდგომარეობს სიტყვის და ინფორმაციის თავისუფლების შეზღუდვაში და ეს სხვა არაფერია თუ არა, ასე ვთქვათ, ტელეკომპანია რუსთავიორის და მისი სახით ზოგადად სიტყვის გამოხატვის თავისუფლების და ინფორმაციის თავისუფლების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. ცდილობდი სასამართლოსთვის ასე ვთქვათ, მეჩვენებინა მტკიცებულები, წარმოედგინა მტკიცებულებები და მესაუბრა ამ მტკიცებულებების ირგვლივ, ფაქტიურად მიწევდა მეორე მხარესთან დაეკრობა და მათი ხმის გადაფარვა, იმიტომ რომ ყველანაირი ხერხი ცდილობდნენ, რომ მე არ მესაუბრა. დღის ბოლოს მოსამართლეთა კოლეგია სათათბიროდ გავიდა. როგორც მოსამართლემმა გასვლამდე განაცხადეს, მათ გადაწყვეტლების გამოსაცხადებლად რამდენიმე დღე დასჭირდებათ. თუმცა რუსთავიორის ადვოკატები სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უახლოეს საათებში ელოდებიან. ჯაშუშობის ბრალდები დაკავებული თეთრაძე, სერგო თეთრაძე უდანაშაულო იყო. შესაბამისი დადგენილება მთავარმა პროკურატურამ 2011 წელს წამებით მოკლული პოლკოვნიკის ოჯახს უკვე გადასცა. გარდაცვლილის მეუღლის ნანა თეთრაძის თქმით ერთი ეტაპი დასრულებულია, თუმცა ამბობს, რომ სამართლიანობის აღდგენისთვის მისი მეუღლის მკვლელობის საქმეში დამნაშავე ყველა პირი უნდა დაისაჯოს.
პროკურატურამ ჩაგვებარა დადგენილება, რომელიც ადასტურებს, რომ სისხლის სამართლის საქმე შეწყდა სერგო თეთრაძის მიმართ სისხლის სამართლის კანონით გათვალისწინებული ქმედების არარსებობის გამო. ანუ ის, რომ მისი ქმედება არ წარმოადგენდა კანონსაწინააღმდეგო ქმედებას და მისი ქმედება არ შეიცავდა დანაშაულის ნიშნებს. აი ამ საფუძვლით დღეს ჩაგვბარდა ჩვენ დადგენილება. Და რასაკვირველია, ამასთან ამას წლების განმავლობაში ველოდებოდით და რასაკვირველია, ამასთან დაკავშირებით ზიანის ანაზღაურებაზე მიმართავთ სასამართლოს უახლოეს დღეებში. ეს არის ერთი ეტაპი ჩემთვის, რა თქმა უნდა, მაგაზე არ შეწყდა საქმე, იმიტომ რომ მე მოვითხოვ აბსოლუტურად ყველა იმ პირის პასუხისმგებლაში მიცემას, ვინც ირიბად ან პირდაპირ იყო იღებდა მონაწილეობას ამ საქმეში. პოლიტპატიმრებისა და პოლიტდევნილის სტატუსი შესაძლოა განაჩენის გადახედვის საფუძველი გახდეს. ეს ახლად გამოვლენილ გარემოებად ჩაითვლება და 2012 წლის დეკემბრის დადგენილებით გათავისუფლებულ პირებს საშუალება ექნებათ სასამართლოს მიმართონ. ეკაბესელიას და გედევან ფოფხაძის ინიციატივას პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულთა ნაწილი გამოეხმაურა, რომლებიც ცვლების დამტკიცების შემთხვევაში ამ უფლებით სარგებლობას გეკვავენ. კანონპროექტის მხარდამჭერებს შორის საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც არიან, მოწინააღმდეგეები კი ოპოზიციონერი დეპუტატები. ცვლების განხილვა პარლამენტში დაჩქარებული წესით მიმდინარეობს. გიორგი კობერიძე და გოჩა მერაბიშვილი გიამბობთ დეტალებს. ზალ ჟვანია 2009 წლამდე 3 მილიონ ლარამდე ღირებულების ბიზნეს აქტივს ფლობდა. დღეს კი დაყადაღებულ სახლში ცხოვრობს. ამბობს, რომ ის და მისი შვილები სააკაშვილის ხელისუფლების მოწინააღმდეგეებს შორის იყვნენ. მიიჩნევს, რომ სწორედ ამის გამო ბიზნესი ჩამოართვეს და დააკავეს. სასჯელს 4 წელი ეხდიდა. 2012 წელს დეკემბერში მიღებული დადგენილებით პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლდა. დღემდე იმის დამტკიცებას ცდილობს, რომ მისთვის გამოტანილი განაჩენი უსაფუძვლო იყო. ოპოზიციურად ვიყავით განწყობილი, მე და წელი ჩემი ოჯახი, აგრეთვე ფინანსური საკითხები იყო ჩემს მიმართ გადასაწყვეტი. მე საკონსტიტუციო სასამართლო მქონდა მოგებული, უზენაეს სასამართლო მქონდა მოგებული, რითაც მოკუთვნებული მქონდა 3 მილიონი დოლარი. ისი გადახდა ამათ არაწყობდათ და ასე აღმოჩნდით ციხეში მე და ჩემი შვილებიც. იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი დამტკიცდება, ზალ ჟვანიას და პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებულ 189 პირს საშუალება მიეცემათ ეს სტატუსი ახლად გამოვლენილ გარემოებად ჩაითვალოს და მათი განაჩენის გადახედვის საფუძველი გახდეს. ამის შესაძლებლობა პოლიტიკური დევნილის სტატუსის მქონე 25 პირსაც ექნება. კანონპროექტის მიხედვით პოლიტპატიმრის ან პოლიტიკური ნიშნის დევნილის სტატუსი ახლად გამოვლენილ გარემოებად ჩაითვლება, თუ ეს განაჩენი გამოტანილია ამ დადგენილების მიღებამდე. ან შესაბამისი შუამდგომობა სასამართლოში 2017 წლის 1 ივნისამდე იქნება წარდგენილი. უნდა გააკეთდეს აუცილებლად, იმიტომ რომ მარტო მე არ ვიჩაგრები. ყოველ დღე ფიქრობ იმაზე, რომ მე ვარ უდანაშაულო პირი და მე მინდა სამართლიანად გამთავისუფლდე ამ ტვირთისგან, რომელიც გულზე მადებს. ის ხალხი, ვინც ეს საქმე ჩაიდინა, დღესაც საქმიანობენ და მუშაობენ. ეკაბესელიას და გედევან ფოფხაძის მიერ ინიცირებული წინადადება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებას გულისხმობს. საკითხი დაჩქარებული წესით განიხილება. ცვლილებების მთავარი მიზანი პოლიტპატიმრების საქმეების გადახედვისთვის საჭირო მექანიზმების შექმნაა. პრაქტიკულად სხვა მექანიზმი, რომ ადამიანებმა ზავიანთი სამართლიანობა დაამტკიცონ სასამართლო წესით, რეალურად არ არსებობს. ეს არის ყველაზე მარტივი და ცალსახა წესი. ფაქტია ის, ეს პრობლემა არსებობს და ამას ვერ გავექცევით, რომ იმ ადამიანებმა, რომლებმაც მიიღეს სტატუსი პარლამენტის დადგენილებით, არ ქონდათ შესაძლებლობა, რომ თავისი სიმართლე უკვე სასამართლოს მეშვეობით დაემტკიცებინათ. განაჩენის გადახედვისთვის პოლიტპატიმრის სტატუსის ახლად გამოვლენილ გარემოებად აღიარებაზე საპარლამენტო ოპოზიციას განსხვავებული შეფასება აქვს, თუმცა საერთო პოზიცია, რომ ისინი კანონპროექტს მხარს არ დაუჭერენ. ესე მანიპულირება ადამიანების ბედით და საერთოდ სამართლიანობის თემით არის მიუღებელი. ეს უნდა გააკეთებულიყო თავიდანვე და არ უნდა შემონახულიყო წინასაარჩევნო კამპანიაში რაღაც დივიდენდების მოსაპოვებლად. თავიდანვე საგაცოტო მიიღეს ეს პოლიტპატიმრის სტატუსები მიენიჭებინათ ეს საქმეების განხილვის გარეშე, ეს იყო პრობლემა. ამიტომ არ მიგვიღებთ გონი, რომ ეს პროცესი თავიდანვე იყო არასწორი. ან მაშინ მომხდარიყო საქმეების თითოეული საქმის საწაკე განხილვას. იმ მექანიზმის შექმნა, რომელიც პარლამენტის 2012 წლის დეკემბრის დადგენილებით გათავისუფლებულ პოლიტპატიმრებს მათი განჩინების გადახედვის შესაძლებლობას მისცემდა, მათი ერთ-ერთი მოთხოვნა იყო. თუმცა ამასთან ერთად მათი ნაწილი ხელისუფლებისგან დღემდე ითხოვს იმ პირების დასჯასაც, რომლებმაც მათივე შეფასებით ისინი პოლიტპატიმრებად ან პოლიტიკურ დევნილებად აქციეს.
ამოთხოვნაზე პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტში ასე პასუხობენ. პარლამენტის დადგენილება არ არის ეს მტკიცებულება, რომელიც გამოს ვინმე დაიჭირა. იმ ადამიანებსაც, ვინც ჩვენი აზრით ჩადიოდა დანაშაულს, გააჩნიათ დანაშაულობის პრეზუმცია და მათი გასამართლებაც უნდა მოხდეს სისხლის სამართლის წესით, მტკიცებულებათა ერთობლიობით. გედევან ფოფხაძე მისი თანაავტორობით მომზადებულ კანონპროექტს სხვა სესიაზე გაიტანს. ისი მედონებს, რომ სხდომაზე დეპუტატების საკმარისი რაოდენობის შემთხვევაში პროექტს პარლამენტი გაიზიარებს. Агрэ зэму осиаурис монакодзе автосатранспорто моцраоба ахал мимртулебазе гадаэрто. Ахали гза საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ნოდერ ჯავახიშვილმა გახსნეს ამ მონაკვეთის მშენებლობა 2015 წელს დაიწყო. პროექტის ფარგლებში ორი სატრანსპორტო კვანძი, პარალელური ხიდები და მიწისქვეშა გადასასვლელებიც მოეწყობა. სამშენებლო სამუშაოებზე 500-მდე ადამიანია დასაქმებული და მისი ღირებულება 105 მილიონ ლარს შეადგენს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით წელს ავტომაგისტრალის კიდევ რამდენიმე მონაკვეთის გახსნა იგეგმება. ჩვენ მორიგი მონაკვეთი უნდა გავხსნათ და ეს არის აგარაზემო ოსიაურის მონაკვეთის უდიდესი ნაწილი. ძალიან კარგია, რომ ეს ხდება დღეს. ვინაიდან დღეს არის ბევრი ტურისტი ჩამოსული საქართველოში და როგორც ჩვენი მოქალაქეები, ასევე ჩამოსული სტუმრები ისარგებლებენ ამ გზით. ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში დღეს იგეგმება დიდი კონცერტი ბათუმში და უკვე შესაძლებელი იქნება ამ გზით სარგებლობა. მე ეს დღე შეგვიძლია უკვე საკმაოდ ყარირწმენი ვთქვათ, რომ 2020 წელს ჩვენ ამ ავტომას მთლიანად დავამთავრებთ. რამოდენიმე თვის წინ ჩვენ რუისი აგარის 18-ნახევრიანი კილომეტრიანი მონაკვეთი გავხსენით და ახლა იმის გაგრძელება მნიშვნელოვანია, ანუ აღნიშნული ავტომანის გახსნა, იმიტომ რომ დაგვიზოგავს როგორც დროის რესურს, ანუ სწრაფად გადავაადგილებით, ასევე მატერიალურ მხარესაც ფინანსურად და რა ვიცი, რაც მალე იქნება დასრულებული ბოლომდე, ესე იქნება. როგორია პირველი ქართული ნაღმწყორცნი დელტა მუშაობა დაასრულა? სპეციალისტების შეფასებით პირველი ქართული ნაღმწყორცნი, რომელზე მუშაობაც რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ნატო სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს. სისტემის ტექნიკურ ტაქტიკური მახასიათებლები გათვლილია უდაბნოს ცხელ რელიეფზე. შესაბამისად მისი შეძენის მსურველ ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანასთან მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. პირველი ქართული ნაღმწყორცნი ნახეთ ლიკა ალელიშვილის და კახა ბატიაშვილის რეპორტაჟში. დელტაში პირველი ქართული წარმოების 120 მმ-იანი თვითმავალი ნაღმწყორცნის წარმოება დასრულებულია. დელტა სპეციალისტებმა მის შექმნას რამდენიმე წელი მოანდომეს. შედგება სამი ნაკვეთურისგან მანქანა, წინა ნაკვეთურისგან სადაც მძღოლი და საზენიტო პირამქვევით ოპერატორი ჯდება, შუა ნაკვეთურისგან სადაც ეკიპაჟის დანარჩენი წევრები და მეთაური ჯდება თავისი მეთაურის სამუშაო ადგილის შუა ნაკვეთურშია და უკანა მესამე ნაკვეთური, სადაც საბრძოლო ნაკვეთურია. სისტრაფე 120 მმ-იანი თვითმავალი ნაღმწყორცნის მოდული, ავტონომიურობის მაღალი ხარისხი. ეს ქართული წარმოების ნაღმწყორცნი მანქანის უპირატესობების მხოლოდ ნაწილია. ნაღმწყორცნი აღჭურვილია თანამედროვე დამიზნების სისტემით, აქვს ავტომატიზირებული დამიზნების სისტემა, აქვს ტაქტიკური პლანშეტ კომპიუტერი, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ მანქანა აღიჭუროს თანამედროვე ციფრული ცეცხლის მართვის სისტემით. განსხვავებით კლასიკური ნაღმწყორცნებისგან, სადაც პოზიციის დაკავებას და შემდეგ პოზიციის დატოვებას რამდენიმე წუთი ჭირდებოდა, ამ მანქანის საშუალებით შეგვიძლია პოზიცია სულ რაღაც რამდენიმე წამში დავიკავოთ, მომენტალურად მოხდეს ნაღმწყორცნის გაორიენტირება, რომ დამიზნება და უმოკლეს დროში მოხდეს სროლის დაწყება, სროლის დამთავრება და პოზიციის დატოვებაც ასევე წამებში არის შესაძლებელი. ახლა მე თავად შევეცდები თვითმავალი ნაღმწყორცნის მოდულის მართვას. მანქანის ტაქტიკურ ტექნიკური მონაცემები უდაბნოს რელიეფზეა გათვლილი. მისი შეძენით ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანა უკვე დაინტერესდა. უკვე გვაქვს მოლაპარაკებები ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე სახელმწიფოსთან ამ პროდუქტის ექსპორტის პოტენციალზე. ისე რომ დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე შემდეგი წლის პერიოდში აღნიშნული პროდუქტი შევა შეიარაღებაში მინიმუმ ერთი მაინც არაბული სახელმწიფოს შეიარაღებული ძალების. დელტას მიერ შექმნილი ქართული ნაღმწყორცნი მანქანის საბოლოო გამოცდა უახლოეს მომავალში ჩატარდება. ამის შემდეგ კი ქართული ნაღმწყორცნი მანქანების წარმოება დაიწყება და სავარაუდოდ ექსპორტზე რამდენიმე ქვეყანაში გავა. სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტაში ათეულობით პროდუქტს აწარმოებენ, მათ შორის არტილერიას, ჯავშან ტექნიკას, ინდივიდუალურ შეიარაღებასა და საბრძოლო მასალას.
11 გარდაცვლილი და 36 დაშავებული სტამბოლში დანაღმული მანქანა ტურისტულ რაიონში უნივერსიტეტის შენობასთან მდებარე გაჩერებასთან აფეთქდა. მსხვერპლთა უმეტესობა სამართალდამცველია. თურქეთის ხელისუფლება მომხდარში ქურთ ამბოხებულებს ადანაშაულებს. დეტალებს კი ქეთი ჩოხელი გიამბობთ. Turketi მორიგმა ტერაქტმა შეძრა. თავდასხმა სტამბოლის ცენტრში კვლავ ტურისტებში პოპულარულ ადგილას უნივერსიტეტის შენობის მახლობლად განხორციელდა. სამიზნეს პოლიციის ავტობუსი წარმოადგენდა. თავდასხმა მიმართული იყო პოლიციის სპეციალური დანაყოფების ავტობუსის წინააღმდეგ, რომელიც გზაზე ადგილობრივი დროით დილის 8:00-სა და 40 წუთზე გადიოდა. გარდაცვლილთა შორის 7 სამართალდამცველი და 4 მშვიდობიანი მოქალაქეა. დაშავებულია 36 ადამიანი, მათგან 3 კრიტიკულ მდგომარეობაშია. ასაფეთქებელი მოწყობილობა ავტობუსის გაჩერებასთან მდგარ ავტომობილში იყო დამონტაჟებული. აფეთქების შედეგად ახლომდებარე შენობები, მათ შორის სასტუმრო, დაზიანდა. აფეთქების ხმა გავიგეთ. ბომბი მაშინ აფეთქდა, როდესაც პოლიციის ავტობუსი გაჩერებასთან გადიოდა. ეს იყო დანაღმული მანქანა, რომელიც აქვე იდგა. სასწრაფო დახმარება შემთხვევის ადგილზე მალევე მოვიდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით უკვე დაკავებულია ტერაქტთან კავშირში მყოფი 4 პირი. თურქეთის პრეზიდენტმა აფეთქებაზე პასუხისმგებლობა ქურთისტანის მუშათა პარტიას დააკისრა და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის გაგრძელების პირობა დადო. ტერორისტული თავდასხმა განხორციელდა იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც ჩვენს უსაფრთხოებას უზრუნველყოფენ. ეს უპატიებელი ქმედება. ჩვენ ამ ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლას უშიშრად გავაგრძელებთ ბოლომდე. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ამგვარი თავდასხმების შემცირება. ჩვენი სამხედროები და პოლიციელები ერთობლივ ბრძოლას აწარმოებენ. თურქეთის ხელისუფლებაზე და ქურთ ამბოხებულებს შორის სამშვიდობო შეთანხმება 2015 წლის ივლისში დაირღვა. ქურთისტანის მუშათა პარტია, რომელსაც ანკარა ტერორისტულ ორგანიზაციად მიიჩნევს, ქურთთა ავტონომიისთვის იბრძვის. კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტის მიხეილ გაბრიჩიძის გადადგომის მოთხოვნით საპროტესტო აქცია გაიმართა. ფედერაციის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი კახა შენგელია მოქმედ პრეზიდენტს მიხეილ გაბრიჩიძე სახელმწიფო თანხის გაფლანგვაში ადანაშაულებს. შენგელია ფედერაციას იმ კონტრაქტის გასაჯაროებას თხოვს, რომელიც ქართულმა მხარემ ესპანეთის კლუბ სასკი ბასკონიასთან გააფორმა. მიხეილ გაბრიჩიძემ აქციის მონაწილეებთან დალაპარაკება სცადა და კახა შენგელიას მოუწოდა საუბარი დიალოგის ფორმატში განაგრძონ, რაზეც ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა უარი განაცხადა. გავცემ პასუხი იმ თანხებზე, რომელიც არის გახარჯული, რა შედეგი გამოიღო ამ თანხებმა. ამაზე გავცემ პასუხი და სამაყო კონტრაქტის შედეგები გაასაჯაროა. მე მოლაპარაკებაზე არ მოდივარ, სანამ ამ კითხოს არ გაცემენ პასუხი. მე არ მოსულარ ვინმესთან საჯიდაოდ. არ მოსულარ, არც ვიცი მე დეტალები მაინცდამაინც გაიგე, მაგრამ თუ ეს ფაქტი მართალია, რაც კახამ გაახმოვანა, სავალალო მდგომარეობაში ჩავგვევდი. Maroon 5 ბათუმში ამერიკული ჯგუფის კონცერტი საოცრებათა მოედანზე. თითქმის ყველა ბილეთი გაყიდულია. Maroon 5-ის კონცერტი მესამე შოუა, რომელიც პროექტ Check-in Georgia-ს ფარგლებში ამჯერად ბათუმში იმართება. ჩვენი ჟურნალისტი მარიამ სეთურიძე იმყოფება ბათუმის საოცრებათა მოედანზე. მარიამ, დაიწყო თუ არა კონცერტი? მაკა, კონცერტი ჯერჯერობით არ დაწყებულა, თუმცა მიუხედავად ამისა, საოცრებათა პარკში უკვე უამრავი ადამიანია თავმოყრილი. იქამდე სანამ მათი საყვარელი ჯგუფის წევრები სცენას დაიკავებენ, მაქს და სოქსი ზრუნავს მათ განწყობაზე. მასშტაბურ ღონისძიებაზე არამხოლოდ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან არიან ჩამოსულები სტუმრები, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებიდანაც. Салами ყველას, მე ჩინეთიდან ვარ და ამ ჯგუფის ნამდვილი ფანი ვარ. მართალია, ამინდი ნამდვილად ცუდია, მაგრამ მაინც მოუთმენლად ველით შოუს დაწყებას. ჩვენ რუსეთიდან ვართ, გავიგეთ რომ საქართველოში ჩამოდიოდა Maroon 5 და სპეციალურად კონცერტზე დასასწრებად ჩამოვედით ბათუმში. ამინდი ცოტა ხელს გვიშლის, მაგრამ ყველა ძალიან ბედნიერები ვართ და სიხარულით ველით კონცერტის დაწყებას. ძალიან სასიამოვნოა რომ ჩამოვიდა ასეთ სოფლიო დონის ჯგუფი როგორც Maroon 5. ყველამ კარგად იცით რომ 3 გრემის ფლობელია, ძალიან ბევრი ჰიტი აქვს გამოშვებული, რომელიც ყველა ძალიან გვიყვარს და ყოველთვის ზაფხულის ჰიტი არის. სამწუხაროდ ამინდმა არ გაგვიმართლა, მაგრამ ფლაშების საშუალებით მდგავართ და ველოდებით დიდი სიამოვნებით ოდის გამოვლენ.
კულტურის მინისტრის განმარტებით ყველა გაყიდული ბილეთი ნიშნავს იმას, რომ დღევანდელი ღონისძიება უკვე შედგა და საქართველოს შეუძლია უმასპინძლოს ისეთ მსოფლიო დონის ჯგუფებს, როგორიც Maroon 5-ია. Maroon 5-ის ჯგუფის წევრები გუშინ საღამოს ბათუმის აეროპორტში ჩამოვიდნენ და ერთ-ერთ სასტუმროში დაბინავდნენ, სადაც ჩვენ მათ ერთ-ერთ წევრთან გასაუბრებად შევძელით, როგორც აღმოჩნდა, ჯგუფის წევრებს ყველაზე მეტად მოეწონათ ქართული კერძები და ხალხური სიმღერა. ძალიან მომწონს ბათუმი, ლამაზი ქალაქია, სანამ ჩამოვიდოდი ძალიან მიხაროდა და ვფიქრობ აქ მალე ისევ დავბრუნდები. ერთნიშნულოვნად ჩეკინ ჯორჯიამ გაამართლა 30,000 ბილეთი არის გაყიდული დღევანდელ კონცერტზე. რამოდენიმე მიზანი არის მიღწეული, ის რომ უპრეცედენტო მასშტაბის ხარისხის კონცერტი გამართება და პლუს ის რომ როგორც გითხარით უამრავი ხალხი ჩამოვიდა, ბათუმი გადაჭედილი არის. გონიო, კვარიათი, ქობულეთი. დღევანდელი კონცერტი ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში იმართება. ეს პროექტის რიგით მესამე ღონისძიებაა. პირველი ორი კი თბილისში რობი უილიამსისა და ეროს რამაზოტის კონცერტი იყო. მარიამ სეთურიძე გვერთვებოდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. ახლა რეკლამა. რეკლამის შემდეგ კი როგორ აფასებენ ექსპერტები ბიძინა ივანიშვილის მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრას, თემის გაგრძელება რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ.